მალე დამთავრდა. 15-იც იყო ეს მომენტი, არის ხოლმე ყოველთვის. პერიოდულობით ეხა ვიღაცას, ანუ ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა ქონდა ბატონ ნოდარს და ერთი რომ კიდევ დამატებით შევიძენთ რაღაც დამატებით ნავთობის რეაბილიტაციას, ალბათ უფრო გაცილებით მეტი თანხა უკვე გამოჩნდება. საკმაოდ სტაბილურად, ნორმალურად მიმდინარეობს, საკმაოდ მშვიდად მიმდინარეობს პროცესები, ტემპერატურა არ არის ჯერჯერობით აწეული, ამას განპირობებს ისიც, რომ ანუ ქართული ოცნება მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაიცვას ის ყველა წინაპირობა, რა წინაპირობაც დათქმულია ზოგადად კანონმდებლობიდან გამომდინარე და კანონმდებლობის გარდა არსებობს ის ვალდებულებები, რომელი ვალდებულებებიც ჩვენ გაგვაჩნია საერთაშორისო დონეზე და აქედან გამომდინარე საკმაოდ აქ მაქსიმალურად იცავს მართველი გუნდი ამ ყველა ვალდებულებებს, მაქსიმალურად ცდილობს, რომ ის მუხლები და პუნქტები სრულად იქნას დაცული, რაც რა ვალდებულებები ჩვენ გვაქვს აღებული ზოგადად. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი ნორმალური ფორმით მიმდინარეობს. ერთადერთი მომენტი ეხა მე სულ მაქვს ხომ ესეთი მომენტები, საუბრები ამასთან დაკავშირებით, ეხა ბოლო პერიოდში იყო და კიდევ ვთხოვ თქვენი ეთერითაც ყველა პარტიას, მათ შორის ქართულ ოცნებასაც, მე მქონდა საუბარი მათთან და ნუ დანარჩენ პარტიასაც თვითონაც არ მქონია ამ თემაზე საუბარი, მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ხდება, ანუ პლაკატების ქალაქში განთავსება და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ეს პლაკატები ისე იყოს განთავსებული, რომ არ დავაზიანოთ საკუთარი ქალაქი, არ ვთქვათ, ახალი რეაბილიტირებული ფასადები არ გავაფუჭოთ.